პანდემიის მიუხედავად ქართული ღვინის ექსპორტი გაიზარდა ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ბოლო 4 თვეში. საქართველოდან მსოფლიოს 52 ქვეყანაში 19 მილიონი ბოთლი ღვინო გავიდა. მათი ღირებულება კი 44 მილიონ ამერიკულ დოლარს აღწევს. ექსპორტი გაზრდილია სტრატეგიულ ბაზრებზე, ჩინეთში, ლიეტუვაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ესტონეთსა და ასე შემდეგ. ღვინო მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში 205 კომპანიამ გაიტანა. აღსანიშნავია, რომ გარდა ქართული ღვინისა, 2021 წლის პირველ კვარტალში საქართველოდან ექსპორტირებულია 7 მილიონ 400 000 ბოთლი ბრენდი და 111 000 ბოთლი ჭაჭა. ქართული ღვინის ექსპორტი ნამდვილად იბრუნებს პოზიციებს. პირველი კვარტლის შედეგებით ჩვენ რაოდენობის მხრივ ექსპორტი მზარდი გვაქვს. განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ სტრატეგიული ბაზრების მიმართულებით შენარჩუნებულია დადებითი ტენდენცია და ასევე ნელ-ნელა კვლავ იზრდება ექსპორტი ჩინეთის მიმართულებით, თუმცა აღსანიშნავია, რომ საკმაოდ დიდია კვლავ ზეწოლა ფასზე და ის შემოსავალი, რაც ღვინოს მოაქვს ქვეყნისთვის, სამწუხაროდ ჯერჯერობით კვლავ მცირდება.